Freedom House-ის წარმომადგენელი ჟურნალისტ გიორგი გაბუნიას მონოლოგს და გამოხმაურებებს აფასებს. ევროპისა და ევრაზიის პროგრამების დირექტორი აცხადებს, რომ თუ გამოხატვის თავისუფლება აძლევს გაბუნიას საშუალებას გააკეთოს ასეთი არაპროფესიონალური კომენტარი, მაშინ ის ასევე აძლევს საშუალებას პოლიტიკოსებს და საზოგადოებას, რომ ჰქონდეთ თუნდაც ძალიან მკაცრი რეაქცია. მარკ ბერენტი ამბობს, რომ ვერ ხედავს ხელისუფლების მხრიდან გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის ფაქტს. ბენედი ქვეყანაში არსებულ ვითარებასაც აფასებს და აცხადებს, რომ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე თავისუფალი მედია გარემოა. პრობლემა კი იმაში მდგომარეობს, რომ მედია გამოცემებმა საკუთარ თავისუფლება მისცეს. გამხდარ იყვნენ სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები. რაც შეეხება იმას, როგორ შეაფასებდა რუსეთის რეაქციას გაბუნიას მიერ გაკეთებულ განცხადებაზე, მარკ ბერენტი განმარტავს, რომ რუსეთის განცხადება გაბუნიას სამართლებრივ დევნაზე აღმაშფოთებელია.